რა არის ხელოვნება? ამ საკითხზე პასუხის გაცემა ერთსა და იმავე დროს ადვილიცაა და ძნელიც. ხელოვნება ეს არის ადამიანის ესთეტიკური ქმედება, რომელიც ქმნის ღირებულებას. ამ ღირებულების ფასეულობა კი შოთა კალანდაძის ფილმში კინო ლექსში ადვილად შეიმჩნევა, სადაც მოქანდაკე ჯემალ შანშიაშვილის ნამუშევრებია წარმოდგენილი. ამჯერად კი მისი ხელოვნების ნიმუშების, მზის ქანდაკების და ამორძალის ხილვა ნომერ პირველ ღვინის ქარხანის ბაღში შეეძლებათ. დღეს ალბათ მთელი საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა ხდება, იმიტომ რომ ისეთი გამორჩეული ქართველი მოქანდაკის, როგორიც არის ჯემალ შანშიაშვილი, ნამუშევრები იდგმება პირველად საზოგადოებრივ სივრცეში და დღეიდან უკვე ყველა მსურველს შეეძლება მოვიდეს და იხილოს ეს ნამუშევრები. და ძალიან გვიხარია, რომ ჩვენ ვართ ერთ-ერთი ინიციატორი ნომერ პირველ ღვინის ქარხანასთან ერთად ამ ყველაფრის. ჯემალ შანშიაშვილი მე-20 საუკუნის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ქართველი მოქანდაკეა. ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც მისი ნამუშევრები საზოგადოებრივ სივრცეში იდგმება. თუ არ იცით, გეტყვით, რომ მოქანდაკე ცნობილი მომღერლის, ნუცა შანშიაშვილის მამა გახლავთ, რომელიც გახსნის საღამოს მთავარი მასპინძელი იყო. ეს არის ჯემალ შანშიაშვილის სტუდენტი გოგა კალანდაძე და ამ ადამიანმა ჩამოასხა, გააკეთა და დადგა და ხსნის ამ არაჩვეულებრივ ულამაზეს ადგილას ამ უნიკალურ ქანდაკებებს. აი ესე, ბატონო. ძალიან მოხარული ვარ და მთელი ოცნება იყო ჩემი ბავშვობიდან ვიცნობ ჯემალს, აუდიოდი მის სახელოსნოში, გვერდზე სახელოსნოში. 11 წელს ვიყავი რომ გავიცანი და ვიცოდი რა მაგარი მოქანდაკე იყო და ძალიან გულიმწყდებოდა რომ იკარგებოდა. მომეცა საშუალება და გავაკეთე. ქართველი მოქანდაკის ნამუშევრები შეიძლება როდენის შემოქმედებას შევადაროთ, რომელიც ქმნი და ძლიერი გრძნობებით აღსავს ქანდაკებებს. რაც შეეხება ჯემალ შანშიაშვილის ნამუშევრებს, ანალოგიურად ხელოვნების და სიყვარულის შერწყმაა. საღამოს კი არაერთი ცნობილი ადამიანი დაესწრო. დღეს არის დიდი დღესასწაული, არა მარტო იმიტომ რომ თვითონ არის ნიჭიერი და მის ნიჭზე იმობთ, არამედ მისი მშობლების საქმის გაგრძელებას აქვს ადგილი. შანშიაშვილის ნამუშევრების ხილვა 18 სექტემბრიდან ნებისმიერ მსურველს ღვინის ქარხნის ბაღში შეეძლება. თქვენ კი გეკნებათ პატივი ამ ხელოვნების თანაგამზიარებელი იყოთ.